საქართველოს მელიორაციის გენერალურმა დირექტორმა და სამეგრელო-ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულმა სამეგრელოში სამუშაო შეხვედრაზე სამელიორაციო ინფრასტრუქტურის საკითხები განიხილეს. საუბარი შეეხო რეგიონში სადრენაჟე სისტემების არსებულ მდგომარეობას, ასევე მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს. შეხვედრაზე პრიორიტეტული მიმართულებები განისაზღვრა. შეხვედრა საკმაოდ პროდუქტიული იყო იმ თვალსაზრისით, რომ განვიხილეთ გამოწვევები ამ რეგიონის, განვიხილეთ ის პრობლემები, რაც უკავშირდება მელიორაციას და განსაკუთრებით რაც უკავშირდება დრენაჟს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომავალი წლისათვის გვექნება უკვე განახლებული სისტემები, რომელიც იქნება ერთგვარი პრევენცია, რომ აღარ დაიტბოროს არც სასოფლო სამეურნეო სავარგულები და არც საკანონმდებლო ნაკვეთები. საქართველოს მელიორაციის ახალ დირექტორთან ერთად მუნიციპალიტეტების მერებს შევხვდით. ადგილზე სამუშაო პროცესში გავიარეთ არსებული საჭიროებები. ჩვენს მუნიციპალიტეტებში ძალიან მნიშვნელოვანია ამ სამსახურის გამართულად მუშაობა. ამიტომაც კიდევ უფრო მეტი კოორდინაციით მოხდება ადგილზე არსებული საკითხების დროულად მოგვარება. შევხვდით საქართველოს მელიორაციის ახალ ხელმძღვანელობას, რომელთანაც ერთად გავიარეთ მუნიციპალიტეტებში არსებული პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია მელიორაციასთან, დაისახა გეგმები.